პირველად რომ მოვედი, ან მომეწონა ეს სესია რაც ჩაგვიტარეს, მომეწონა პირობები, იმედი მაქვს რომ ინგლისურს უკეთ ვისწავლი, დავისახო მომავლის გეგმებს და უფრო განვითარდები და დამახმარება ცხოვრებაში. დავფიქრობა რა იყო ჩემი ხედვა, რა იყო ჩემი მიზნები და როგორ უნდა დამესახა და ეს დამეხმარა პირველი სამი სესია, გამიცნობიერებენ როგორ უყურებდი ცხოვრებას და როგორ უნდა დამესახა სწორად მიზნები. Our trying, it was very bad because many people died, but we